ეს ძველი ის ნაშენები ის. დედა რა კაი ვქენით, ავთანდილოვიჩ ეს ტუალეტის გარეთ გამოტანა რომ მე ვიფიქრეთ, ბიჭო. აბა რა გინდა, კაი არის მერი, აბა. რა ვშვებით ახლა, რას აკეთებ მითხარი? ო, რას ვაკეთებ, აი მანიკურს ვისვამ ფეხზე, რას ვაკეთებ, ვერ ხედავ, ამ მე ვიყვანე ეკედელი ახლა აქეთ მხარეს. და აქანა დავტოვებ კარების იმას ჩავსვამ, გეიგე? ე, კაი, მაგრამ ვეღარ ვაგრძელებთ მუშაობას, მე მგონი. რატო ვერ ვაგრძელებთ რასო? რატო და ბოლო ის რა ქვია, სილა და ცემენტი ბოლო წეღან წავზილე, რაც იყო და. აღარ არის სილა? აღარ არის. მერე რა იყო? აღარ არის, გათავდა, ზორი. გოგო, ბენიასთან მაქვს დარეკილი, გოგო, კაი ახლად გაცლილ ყვირილის პირზე აღებულ სილას მეიტანს, გეიგე? ე! რა მითხარი ახლა ბენია ჩამოდის? აბა არ ჩამოდის გოგო. დედა რა მიყვარს ე ბიჭი, დედა. მაგას ბოლოში უნდა მოვანათლიოთ. რა ჩეჩეტო ქალო, რომ იყო მონათლული არ არის გაცო? კი არის, მაგრამ გადავნათლოთ მე რა უჭირს, რა ვარ? არაფერი არ უჭირს, მაგრამ თუ გინდა ქედე ვიწყვეთ მეორე აქანა პირდაპირ გეიგე. გაჩერდი ბიჭო. რა უჭირს, გოგო, აქანა მეორე ბოლოში რომ დღეა ბიჭო ჯერ. რა იყო? დამაები ახლა რა. გოგო, მოდი. აი ვინც ხარ დაგვინახოს ახლა. დეინახონ მერე რეგიონის ხალხს რა ვარი ტემპერამენტი გვაქვს, ო, რა. გადი ბიჭო დაღამდება, მე იცადე დაღამება. ე დაღამდება, რა იცი? ისე რატო ვითომ მერიამ რატო გვითხრა უარი ამ ტუალეტის სხვაგან აშენებაზე რა ვარ რა გვრალბაღთან რო აგვეშენებია რა ვარ რა უჭირდა? აი ახლა ნუ გადამპრი შარს ახლა აქანა ავაშენოთ ხო შეიძლება იყოს აქანა. რითი არის იმაზე ნაკლები ბიოტუალეტებიო თუ რა ცხეები რო დგას რო უდგიოთ იქ. შეხე, ანგელოზივი. ანგელოზივი ტუალეტია რადო უწუნეს ვერ გევიგე. რა ამას რო უყურებ ახლა რაც ხარ კომერციული კუთხითაც რო შევხედო გეიგე თამუნა რას ვფიქრობ იცი? ჰა. კარებზე ხო არ წავაწერო ლარი მაინც შესვლა გეიგე? ჩურჩუტა ბიჭო რაც ხას ვინ გადაიხდის ახლა შესვლაში ლარს? მაშინ გარედან არაფერს დავაწერ და შიგნით რო შევა, შიგნიდან დავაწერ ლარს გამოსვლას, გეიგე რო შევა და აქეთ გამოსვლა ხო მოუნება, დატოვეს ლარი ამ შიგანა გეიგე. ჩურჩუტა პაზორი არა. ანზორა! დინა, ეს თუ ბენი არ არის, მეორედ ეიძახებს ახლა კიდე, ანზორა! მოდი ბიჭო, მოდი, რა გაყვირებს ხოლმე, გარედან რო ყვირიხარ? რა ხარ, ოი? ანზორა, დედა ბენია რა ვერ მიყვარ რა ხარ ბიჭო? რო ვარც კი დამირეკე, ხო, ანზორა, ეგრევე დავტვირთე 12 ზილი და წამევედი დაყვარე იქანა იმის ქვეშ ღრია, ხო არა შევუშლი ხე არის იქანა. შლაგბაუმთან დაყარე 12 ზილი. შლაგბაუმის წინ არის მოზვინული რამხელა გორა დგას 12 ის რაც მინოდა ბიჭო, ზილი ბიჭო, სილა სამი კუბი გითხარი ბიჭო. ე ბიჭო, დაგლებას. გადაკეტე მთელი ბაგები აქა ბიჭო. რა მინოდა? დაგლებას არ ჯობია რომ მორჩეს სახლში საქმის რა გამო. მორჩეს და მორჩეს. რა საშინია ბიჭო? გარე ტუალეტს ვაკეთებ ბენია ახანა. გარე ტუალეტს აშენებ ბიჭო? ტუალეტი აქამდე სახლში გქონდათ. სახლში მქონა ბიჭო, გამევიტანე გარეთ, მამენატრა სოფელი ძმაო. არ გამოსვლა. ტუალეტი აქ კიდე კაი, ახლა დროს ეს საქმე სამაყარიჩოს გექონიათ ეს საქმე. აბა რა. ახლა მიდი, ამოვწიგოთ. ამოვწიგოთ ახლა ისინი და დავცხოთ, არ არის პრობლემა. დილიდან წელებს ვრეცხავ და საღამოს კაი წელები დავაბიძგინო. უ შენ გენაცვალ, მაგას ხო იცი, ორი რეცხვა არ უნდა, ცოტა სუნიქე უნდა ქონდეს. ასწავლა ახლა ამან. რა მაინტერესებს ბიჭო იცი? კაი, სახლში რო აქვთ ე ტუალეტი გევიგე, გეიგე, მაგრამ მე მინახია ახლა სახლე პირდაპირ საძინებელი ხო არ და პირდაპირ შედიხარ ბიჭო იმაში ტუალეტში. გეიგე. ასეთი რამე გინახია შენ? არ თქვა, არ თქვა. მალე კრაოტებში ჩაგვიდგამენ უნიტაზებს, მე მგონი. ორი ფეხის ნაბიჯზე გავლა აღარ უნდა ამ ხალხს. არა ბიჭო. არა და რა ჯობია წარმეიდგინე ეზოში რო გაქვს ტუალეტი, ეზოს ბოლოში. წარმეიდგინე კრაოტში წევხარ თბილად შენთვის, ღამეა. ყივნა არის გარეთ. ყივნა არის გარეთ, მოგინდა ტუალეტში გასვლა. ადექი. მეიხვიე რაც ხარ, გადი იარე, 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 შედი ტუალეტში იქ მეითავე შენი საქმე, წამოხვედი იქიდან. იყინები გალიპული ხარ და ამ დროს ფიქრობ, როდის შევწვევი ჩემ თბილ კრაოტშიო. ხო. დედა, მამინდა რაც ხანაირად. მამინდა, რომ მამინდა, მაგიტო ვაკეთებ გოგო ამას, დეინახე ამას, შეხედე ამას. იქ რაც სადაც მქონდა ტუალეტი, იქ სოკოს მოვაშენე. ხო, იქანა იმას, პარკეტზე შევკუთავ მე. აუ რა ხდება? ე, მე ვიდე რა, ანუ დღის 12 საათზე, დილის 12 საათზე რომ აი აქ რაღაცა ბრახუნი რო გაქვთ ატეხილი, რა უბედურებაა ეს შეგიძლიათ მოგვითხრათ? 12 საათი დილა არის, ჰალო. აბა შუადღეა? მაგ დროს უკვე ძროხებისთვის მიხედილი მაქვს და გადამბა უწევს შენ რო რასა მეორე იმაზე იმაზე საძოვარზე იქან. გადამბა. გადამბა. მდიდრება გადამბა ხო? აი თქვენ გინდათ გადამბაი, თქვენ ვაკიდანი. რა ხდება ერთი, ანუ რა, რამე კაფეტერია აქ თუ რამ ლაუნჯი ბარს აშენებთ თუ შეიძლება სოლარიუმი, სალონია, გაგვარკვიეთ არა, ყურში არ ესმის და ვერც ხედავს. ვერც ერთი ვერ გეიგო, რანაირად ეს რა არის? თქვენ ენაზე ახლა მე ეს არის ეხლა რანაირად უთხრათ ამუნ ახლა ტუალეტი რეზორტ პლუს სპა. რაო? ასე რა ვიცი მე. ვერ გეიგო. რამ ვერ გავიგე. ამუნა გეხვეწები ჩაერიე, მიდი რა, ხო მე აქანა ვაკეთებთ იმას, რა ქვია და ერქმევა ლე ტუალეტი. ხო. ლე ტუალეტი? ლე ეხლა ლე, ანუ ამით არა, ვერ გეიგებთ კიდე. ლე ტუალეტი? კაი, მაშინ ტუალეტი ინი. რა ინი, ხალხ აგვიხსენით ჩვენ ენაზე რა არის ეს? ასე გეიგებთ. ტუალეტერიას ვაკეთებთ. ხო. ტუალეტერია? ხო, არ გეცნო. კაი, მეიცადე, მეიცადე. დაია, დეინახე ფეხსალაგი. რა სალაგი? ანუ ეხა აი ხა გავჭერე და ერთი წუთი, ანუ რა ხდება? ნახე ფეხსალაგი, ჩეჩმა. გთხოვ და ჩეჩმა, დეინახე. როგორ? ჩეჩმა? ფეხსალაგი, ჩეჩმა, ხო. აუ, რაღაცა ძალიან ისეთი სიტყვებია, მგონია რომ ძალიან ჭკვიანურ რაღაცას აშენებენ. უმეთე გენათვა, ეს მიყვარს. ეს მიყვარს. დენახე ჩეჩმა. გიგე, ანუ ფეხსალაგი, ანუ რან უბორნია. ხო, მეტი რა, მეტი მარტივად რა ვთქვა ახლა მე? თამუნა, სამნაირად ვთქვი და მეტი არ ვიცი რა ქვია ამას. ანუ უბორნიაო, ხო? ბიჭო, ისი რა ქვია, ესენი მაინც ვერ გეიგებენ, ანზორა. იმიტომ რომ ამათ აქვთ ისა დაბალი აქვთ IQ-ი. რა გებული? IQ-ი. ხედავ ბენია რა განათლებული ქალი მევიყვანე მე თავის დროზე, ა? რაგას კი ვხედავ მე მაგრამ სხვა რაღაცებსაც კი ვხედავ აქანა. რაზე? და თუ გთხოვ ხმა ამოიღე. რას ხედავ, ბენია? რა დეინახე? ბოდიში მაგრამ. ამნაირი. რას დავაკვირდი თუ იცი? მე რამდენი ჩამევედი აქანა. იმდენი შენც მოხვედი აქანა. მე დამყოფი ჩემო დაია. აზორა გამოდი რაც ხარ, კაი ამბავია აქ. რა არის იმას? აი, ჯერ ერთი შენი დაია მე არ ვარ, შენ ჯუნგლებიდან გამოქცეულო რაღაც არსებავ. და გამეშვი ეხლა აქედან რა. და თუ გთხოვ, მომაშორე ეს აქედან, კაი? რა გინდა აქ? აუ, всё. არა. გარბის ბენია. და თუ აბა ბახა გოგოსთან რა გამოდე ბიჭი, არის? და თუ არა მე პირიქით. შეჭამს ეხლა. აბა ვისი დაია ხარ? არავის დაია არ ვარ, კაი? მე არ გინდა ჩემი დაია რო იყო? შენი თავიდანი. და თუ თავიდანი რას ნიშნავს? რა გინდა? თავიდანი, ანუ ჯერ ერთი რა. ანუ თავიდანი. აუ ერთი წუთი, ანუ ეხა ამ ყველაფერს ვეღარ გავუძლებ. რა ხდება აქ ამიხსენით საბოლოოდ? ანუ და თუ ნახე დაწყნარდი გთხოვ, შენ ნერვები არ მოიშალო და ბოლოს და ბოლოს გამაგებინეთ რა, რას აკეთებთ აქ? რა ვერ გეიგე, ქალო, ტუალეტს ვაკეთებთ. ტუალეტს. ანუ ეხლა არ მოვკვდე. ტუალეტს გარეთ რატო აკეთებთ? შიგნით ხო გაქვთ ხალხო ტუალეტი? ამას უყურე ერთი რა. მე იცადე გაჩერდი ახლა. ვაკელებს მეტრო გაქვთ ვაკის გარეთ და ჩვენ რო გქონდეს ტუალეტი სახლის გარეთ არ შეიძლება. რატო უშლის რა ვერ გევიგე. აუ ძალიან ცუდად ვარ. რანაირი მიკერძოებული ხალხი არიან ეს ხო დაწყნარდი და თუ გთხოვ. გადი, გადი, გადი. რა ისა. ბოდიში ჩემო დაია. რო შემახსენო შენ რომელი წლიდან ხარ ასეთი ლამაზი? მეტირება, იცი? აი რა გინდა? რომელი გოდა ხარ? ეგ გამახსენე. რა გოდა, შვილო, რა გოდა, რა გინდა, რა მნიშვნელობა აქვს? ტინში ძე ვიცოდ ვოსემძისა შესტავა გადუო. აი გაკმაყოფილებს ეს პასუხი? შეხედე უიო ბზა ჩემი შესტივით ვარ, კვიცივით ტანზე არის ეს ხანში შესული ქალბატონი ესე. გულიან თა? ვინ არის ხანში შესული ბიჭო? არაფერი, ჩვენ დევილაპარაკებთ კიდე ჩემო დაია მაგაში არა. რაზე დევილაპარაკ შენთან რა მაქვს სალაპარაკო? არაფერი დევილაპარიკებთ. იცი რა არის, აი შენაირი მოზვინული კაცები საერთოდ არ მომწონს. აბა რანაირი კაცები ვართ? რაღაც სხვანაირი, ოღონდ შენაირი ცხოველური არა და თუ ხო მომაშორე. გამოდი, და თუ მომაშორე. გეუბნები, ასე ეს ბიჭო, სხვანაირი თუ არ რა რა თუ რა წვერს ვანგელოზივით ბავში ხარ, რა გინდა ბიჭო? შენ არ დაკომპლექსე არაფერზე ბენია. Hi. შენ მიყვარს ეს ყველაზე ჭკვიანი, ეს ჩემი ბავშია. აბა მიდი. აუ, ძია, იცი რა მაინტერესებს? ანუ ეს საპიფარეშო გარეთ რო იქნება. ანუ მერე სუნი არ შეგვაწუხებს, სუნი არ დადგება? ინახე ბიძია რა ხდება გინეცალი. ეს რო აშენდება, გეიგე. ხო? ეგ იქნება ფორთოჩკა და იქნება სუღი აი მაგე შანსი არ არსებობს მაგრამ რომ რამე მოხდეს, გეიგე. ხედა მაგას ვამბობ, ანუ ფორთოჩკიდან გარეთ სუნი ხო გამოვა და მთელ სადარბაზოში ხო ავყაროლდებით? მერე გამეიტანეს თქვენი ძვირიანი ისინი დუხები და გაასხით ჰაერში. გაშხუპუნე იქანა გარეთ რა უნდა გიშ. ძალიან ცუდად ვარ. ხო. ძალიან ცუდად ვარ. ეს ამას მე მგონი რატო ანერვიულებ? აუ, ხო? დადუ! იგი არის მკვლელები! ოხ დედა! ხო? რა შეიძლება? აი რა ვაიჭინთება ბიჭო და და მე იცა ბიძია დავამთავრო ჯერ ეს ამბავი და მე რას გინდა ისქე გეიგე. ხო, არ მომეკარო. არა შენ არ გეკარები. ო ბენია შენი. გამოდი აქ კანიც რა უარი ლამაზი აქვს და სათუთი. გამეიწია. რას ისობ შენ ჩემო დაია? აწია. რა? რას ისობ? ანუ ისობ რას ნიშნავს? ისობ ანუ შეიძლება გატუ. ანუ რითი იპოხები? ხო, გთხოვ, გადამითარგმნ, ანუ არ ვიცი. ამათ არ იციან, არაფერი არ იციან. რა გითხარი, არა აქვს IQ. არ წინ გებს, არ გითხრობ. წინ რო გქონდეთ წაკითხული. არა, ცუდად კი არაფერი მithქვავს, ჩემო დაია. თუ სახლში რამე ძველი ჟურნალ გაზეთები გაქვთ, მეიტანეთ ყველა აქანა. სჭირდება. და რას ნიშნავს? ანუ ჟურნალ გაზეთები რაში გჭირდება? გთხოვ 21 საუკუნეში, როცა არსებობს Google Map-ი ან Google-ი ზოგადად. ანუ თუ რამე სადმე წასვლა გინდა Google Map-ი გამოიყენე, თუ რამის დასერჩვა გინდა და რაღაც ნახვა გინდა Google-ი გამოიყენე. ქალო, რომ მომიტანთ ხო მაგ ჟურნალებს და გაზეთებს ასე ლამაზად დავჭრი, ჩავალაგებ აქანა. აბა. თუ არა, რო შეხვალ და არ დაგხვდებათ არაფერი, მერე Google რამდენიც გინდა. რამე სხვა შემცვლელი არ თან წეიკითხავ, განათლებას მიიღებ, დროს გეიყვან. დროს გეიყვან. მე მასე მაქვს განათლება მიღებული პირველ კლასში რო შევედი, ხო? ზეპირად ვიცოდი საბჭოთა კავშირის 25 ყრილობის დელეგატთა სიტყვები, ზეპირ ყველა გამომცლელი. ხო. მაკულატურის მკვლელებო! ლახავთ არის ეფორმში დამძი. ორი რა გინდა ჩვენგან ბოლომდე? არ გარე ინტერიერის მკვლელებო! დედა, ქალო, სასწრაფო, შენი გმირის არ არის გალხანაგილი. ანერვიულებ დადუ. შეტევა. კენჭის გავლა აქვს თუ რა უნდა ბიჭო ეგო? ანა ეს ამბავი ხო? კაი, წეიყვანეთ, ლახათ არის ხო ხედავ? რა მოდი, რა რა წეიყვანეთ. რა ბიჭო, აი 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 ხო, დათუ. ბენია. აიდე, ნეტავ ყველა. დათუ კახისთან დავრეკოთ რა. აუ კახი როგორ შევაწუხო ამათ გამო? მაშინ ამათი სუნით უნდა შევწუხდე და ხო დავრეკოთ რა. აუ წამო, წამო. ადი. აი მე ცუდო, ცუდო, ცუდო. ალამტყოფები არიან დედა. სიმწრით ნაშენები დამინგრიეს ბიჭო რა უნდა უქნა ეს ბლოკები აგურები. არაფერი, მე რა ძალა ქონია ბიჭო ამას? ჰე, რა ვქნათ ახლა ბიჭებო? გავაკეთოთ პერერივი, რა ვიცი მე, აბა დავიწყებ თავიდან მერე ამას, აბა. ლოგიც გამოღებული, ანა, ნუ გეშინია მე. წამოწევედით ახლა, კაი წელები უნდა დაგიწკიპინოთ ტაფაზე. ამისმინე, მაგას არ უქნა ბევრი ცხენი, გეიგე. არა, აქ თავისი წელები არ თან ისე არის გარეცხილი შენ რო გიყვა. ცოტა სუნი რო აქვს. აბა რა. ღვინო ხო არ წემოგიღია შენ ბენი. ღვინოც წამოვიღები. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.